Лаша, როგორ ფიქრობ, რას უკავშირდება პუტინი ეს გადაწყვეტილება? ბაყაბეკაცო. ბატონი სიმონ კოპაძე, სამეფო ოჯახის კანცლერი. არა, მასე არა, ამსი. მე ვარ უფლის კვარტის ორდენის საქართველოს რექტორი. ვენ, სააკაშვილი ისე ძლიერ არ მიყვარს, რომ მე უფრო მეტად მიყვარს ქართული ოცნება. მე ერთი ძაღლი, ორი ძაღლი მყავს და ერთი კატა მყავს, მაგრამ დილით 9 კატას ვაჭრობ. ბოლოსკენა ეგარი ერთადერთი ტექსტი, რაც ქართული ოცნებიდან. რომ ვადევნებდი თვალყურს დისკუსიას, როგორ მიდიოდა მონაპარაკებები, ხედავდი როგორ მიდიოდა. რა, სა, რა ხედავდი? წყაროები ხომ აქვს? რა წუჩის მარიხუანას მოხმარების გამო იჭერ ადამიანს, იმ წუჩი აღარ ხარ ევროპა. მე ამაღამ თქვენთან მოვალ სიზმარში. პრეზიდენტი შთაბეჭდილება რჩება, რომ თითქოს მოტეხეს. რამდენად სწორია ეს ჩემი შთაბეჭდილება და რატომ? მე პარტიზანაზე არ ვიტყვი, მაგრამ ხო იცით ეს გამოთქმა როა? აბა. ისეთ კითხვებს მისვამო, რომ აბა რა მექნება.